მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. Მე გახლავართ ქირურგიის ეროვნული ცენტრის ექიმი კარდიოლოგი თამარ ავალიანი. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებები და მათი მართვა ზაფხულის ცხელ დღეებში. Თუ კი რამე კითხვა დაგებადებათ გამოგვიგზავნეთ Facebook-ის გვერდზე, მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ უმწვარავი პასუხი გაქცეთ. Modit moklet განვიხილოთ ზოგადად მზისხივების ზემოქმედება, მავნე თუ უარყოფით იმხარეები და მათი გავლენა ადამიანის ორგანიზმზე. Როგორც ცნობილია, ზოგადად ზაფხული მზისხივები ძალიან აჯანსაღებს და ენერგიით ავსებს ადამიანს, მაგრამ როდესაც საუბარი გვაქვს გულის ამა თუ იმ პათოლოგიაზე, ქრონიკულ დაავადებებზე, შეიძლება ამან პირიქით უფრო უარყოფითი ზემოქმედება იქონიოს ადამიანის ორგანიზმზე. Didi მნიშვნელობა აქვს ზოგადად მზისხივების ინტენსივობას და ხანგრძლივობას, თუ რა ხანგრძლივობით არის ზემოქმედება ორგანიზმზე. Შეიძლება ადამიანი არ იყოს მზისხივების პირდაპირ ზემოქმედების ქვეშ, მაგრამ იმყოფებოდეს ეგრეთ წოდებულ დახურულ სივრცეში, მაღალი ტემპერატურის ზემოქმედების ქვეშ და არსებობს ეგრეთ წოდებული სათურის ეფექტი, როდესაც ეს მაღალი ტემპერატურა უარყოფითად მოქმედებს ორგანიზმზე და იგივე არის როგორც მზის დაკვრა ასევე სითბური დაკვრა იგივენაირად მოქმედებს ორგანიზმზე და მის ჯანმრთელობას არყევს. Განსაკუთრებით ეს ეხება ქრონიკული დაავადების მქონე პაციენტებს და ყველაზე მაღალი რისკის ჯგუფში არიან პაციენტები გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებით. Როგორც ცნობილია, გული ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ორგანო არის ორგანიზმში, რომლის ფუნქციასაც წარმოადგენს ორგანოებისა და ქსოვილების მომარაგება სისხლით, საკვები ნივთიერებებით და ჟანგბადით და როდესაც ადგილი აქვს სხეულის გარემო ტემპერატურის მატებას, იგი თავის ფუნქციას ორჯერ უფრო ძლიერად ასრულებს, უფრო ცდილობს, რომ მეტი სისხლი მიაწოდოს განსაკუთრებით სხეულის ზედაპირს, ამით უზრუნველყოს ეგრეთ წოდებული თვით გაგრილება. ორგანიზმს აქვს ეს უნარი, თვით გაგრილების უნარი, რითაც იგი იცავს ორგანიზმს გარემოს მაღალი ტემპერატურისაგან. Და როდესაც ამა თუ იმ პათოლოგიასთან გვაქვს ჩვენ საქმე, შესაბამისად ეს თვით რეგულაციის უნარი არის მოშლილი და ზუსტად ამ დროს არის, რომ გარკვეული ძვრები ვითარდება ორგანიზმში, ჯანმრთელობის მდგომარეობა ირყევა და გარკვეული დაავადების გამწვავებასთან გვაქვს საქმე. Ამიტომ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიცოდეთ ესა თუ ის სიმპტომი, რომ დროული რეაგირება მოვახდინოთ, დროული პროფილაქტიკა, რომ დაავადების პროგრესირებას არ შეუწყოთ ხელი. Პირველ რიგში, რაც ვითარდება ამ შემთხვევაში გარემოს მაღალი ტემპერატურის მოქმედების შემთხვევაში, ეს არის ცხელება, ღებინება, გულის რევა, თავბრუსხვევა. ეს უკვე იძლევა იმის საბაბს, რომ პაციენტმა უფრო მეტი ყურადღება მიაქციოს ჯანმრთელობას და დროული რეაგირება მოახდინოს. რაც შეეხება დროულ ჩარევას, ეს არის მაღალი ტემპერატურის არედან მისი გადაყვანა შედარებით უფრო გრილ გარემოში და რაც შეიძლება მეტი რაოდენობით სითხის მიღება. Სითხის მიღება, ეს არის უმთავრესი სხეულის გარემოს მაღალი ტემპერატურის დროს, ვინაიდან ამ დროს რასაც ორგანიზმი განიცდის, ეს არის დეჰიდრატაცია, ანუ სითხის დიდი რაოდენობით დაკარგვა, რაც ზუსტად სათავეს წარმოადგენს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შერყევის. Ამიტომ ეს იქნება ძირითადად უფრო წყალი თუ მინერალური სასმელები, რაც შეიძლება აქტიურად უნდა მიიღოს პაციენტმა. Ამავე დროს სასურველია, როდესაც ჩვენ საუბრობთ გულის ქრონიკულ დაავადებებზე და გარემოს მაღალ ტემპერატურაზე, სასურველია, რომ ესეთ პერიოდში გულით ავადმყოფები ნაკლებად გავიდნენ გარეთ, უფრო იყვნენ შენობაში, რომელიც კონდიცირების სისტემით არის აღჭურული და თუ მაინც და მაინც გარეთ გასვლასთან არის საქმე, ჯობია ეს მოხდეს დილით ადრე, სადაც მზისხივების აქტიური ზემოქმედება იქნება, ან საღამოს თებში. Როგორც აღნიშნეთ, ყველაზე მთავარი ეს არის სითხის დიდი რაოდენობით მიღება, მაგრამ აქაც გარკვეული ბალანსის დაცვა არის საჭირო. Პაციენტები, ვისაც დიაგნოსტირებული არის მაგალითად მიოკარდიუმის გადატანილი ინფარქტი, გულის უკმარისობა, სითხის მიღებასთან მიმართებაში გარკვეულად უფრო ფრთხილად უნდა მოვიქცეთ, ვინაიდან ჭარბი გადამეტებული რაოდენობით სითხის მიღებამ შეიძლება უარესი დამართოს ავადმყოფს, სარგებელის მაგივრად მიიღოს ზიანი. Ამიტომ ეს უნდა მოხდეს ძალიან სიფრთხილით, მკურნალ ექიმთან შეთანხმებით, უნდა მოხდეს კონტროლი მიღებული და გამოყოფილი სითხის რაოდენობა შორის და ამის მიხედვით ინდივიდუალურად დაიგეგმოს მიდგომა ყველა ავადმყოფთან.
Rekomendirebuli არ არის ზოგადად კოფეინის და ალკოჰოლის შემცველი სასმელების მიღება ამ პერიოდში, ვინაიდან ეს პროდუქტები უფრო ზრდიან დეჰიდრატაციის ხარისხს, რაც რა თქმა უნდა სათავეს წარმოადგენს ზაფხულის ცხელ დღეებში. Ხშირად ისმება ხოლმე კითხვა იმასთან დაკავშირებით, რომ შეიძლება თუ არა ფიზიკური აქტივობა ტემპერატურის მატების დროს გარემოში. Საერთოდ გულით დაავადებული პაციენტებისთვის შეზღუდულია ფიზიკური აქტივობა და ესეც დამოკიდებულია იმაზე, თუ რა დაავადებასთან გვაქვს საქმე და მიდგომა ყველა ავადმყოფთან ირჩევა ინდივიდუალურად. Როცა ფიზიკურ აქტივობასთან, ვარჯიშთან გვაქვს საქმე, უმჯობესია ზაფხულში ის მაქსიმალურად შეიზღუდოს. Თუ არის ძალიან დიდი სურვილი, მოხდეს ეს სპორტულ დარბაზებში, ისევ და ისევ ვიმეორებ იქ, სადაც კონდიცირების სისტემა არის, და თუ გარეთ არის სურვილი ამის განხორციელების, ეს მოხდეს დილით ადრე ან საღამო საათებში. Გარკვეული რეკომენდაციები არსებობს ასევე ტანსაცმლის ტარებასთან მიმართებაში. Როცა მატულობს გარემო ტემპერატურა, სამოსელი ზოგადად სასურველია იყოს ღია ფერის, ნატურალური ქსოვილებისაგან დამზადებული, ვიდრე მუქი ფერის და სინთეტიკური მასალისაგან, რაც ასევე ხელს უწყობს ხოლმე ორგანიზმის გადახურებას, სითბურ დაკვრას. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად კვების ხარისხსაც. Ხშირ-ხშირი კვება, მცირე ულუფებით, ძირითადად საკვები რაციონი გაჯერებული ბოსტნეულობითა და ხილით, უფრო სასურველია ამ დროს, ვინაიდან ეს პროდუქტები უფრო შეიცავენ ისეთ ელემენტებს, როგორიცაა ნატრიუმი, კალიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, რაც ზუსტად ამ დროს აუცილებელია ორგანიზმისთვის და რაც რის დანაკლისაც ზუსტად განიცდის ორგანიზმის ზაფხულის ცხელ დღეებში. Ერთ-ერთი, ეხლა მოდით თან პარალელურად კითხვების განვიხილოთ. Არის ესეთი შეკითხვა. Პაციენტი გწერს, რომ მას აქვს გადატანილი მიოკარდიუმის ინფარქტი და აქვს სურვილი ზღვაზე დასვენების. Შეიძლება თუ არა ამის განხორციელება. Ზოგადად გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების მქონე პაციენტისთვის მაინც რეკომენდირებული არის მთიან რაიონში დასვენება, მაგრამ ეს არ ეხება ალპურ ზონას. Რაც შეეხება ზღვას, აბსოლუტური უკუჩვენება ნამდვილად არ არის, მაგრამ ესეც გარკვეული რეკომენდაციების დაცვით სასურველია სანაპიროზე გასვლა დილით ადრე, სანამ მცხუნარე მზის სხივების ზემოქმედება იქნება და საღამოს. Თორე უკუჩვენება ნამდვილად არ არის. Ზომიერების ფარგლებში ყველაფერი დასაშვებია. Გავაგრძელოთ ჩვენი საუბარი. Განვიხილოთ მკურნალობის გარკვეული ასპექტები, რაც შეეხება გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების მქონე პაციენტებს და გარკვეული თავისებურებები უშუალოდ ტემპერატურის მატებასთან მიმართებაში. Როგორც ცნობილია, ქრონიკული პაციენტები გარკვეულ მედიკამენტოზურ თერაპიაზე იმყოფებიან, იგივე არტერიული ჰიპერტენზიით დაავადებული ავადმყოფები, რომლებიც გარკვეულ კორეგირებას, დოზის კორეგირებას საჭიროებენ სიცხის დროს, ვინაიდან ბუნებრივად ნორმაში ტემპერატურის მატებისას ხდება პერიფერული სისხლძარღვების ანუ სისხლძარღვების გაფართოება, დეჰიდრატაცია, რაც მიზეზი ხდება ზუსტად წნევის ციფრების დაქვეითების და ის დოზირება პრეპარატებისა, რასაც პაციენტი მანამდე ღებულობდა, რა თქმა უნდა შეუსაბამო იქნება იმ გარემო პირობებთან მიმართებაში. პირიქით, სარგებლის მაგრად შეიძლება უარეს დღეში ჩააგდოს პაციენტი, ამიტომ აუცილებელია მოხდეს დოზის კორექცია, შესაძლოა გარკვეული მედიკამენტების დოზის განახერება ან საერთოდ მოხსნაც კი. Ასევე გარკვეული ასპექტის გათვალისწინებაა საჭირო, როცა ვსაუბრობთ გულის უკმარისობის მქონე პაციენტებზე, რომლებიც მუდმივად ღებულობენ დიურეზულ საშუალებებს, მათ შეზღუდული აქვთ საკვებ რაციონში, ზოგადად სითხეების მიღება. Მათ შემთხვევაშიც გარკვეული კორექცია უნდა მოხდეს შამდენების დოზისა, ვინაიდან შამდენები თავის მხრივ ახორციელებენ ჰიპოვოლემიას, ანუ დეჰიდრატაციას ორგანიზმისას. ზაფხულში კიდე ორგანიზმის დეჰიდრატაცია ბუნებრივადაც ხდება და პირიქით ავადმყოფის მდგომარეობა უფრო უარესდება. ამიტომ პაციენტი მუდმივ კომუნიკაციაში უნდა იყოს თავის მკურნალ ექიმთან, რომ მოხდეს ამ მკურნალობის ასპექტების განხილვა, გარკვეული კორექცია, რომ მის მდგომარეობას გარკვეული საფრთხე არ შეექმნას. Ეხლა მოგვივიდა კიდევ ერთი ესეთი შეკითხვა.
Şek ütvarist, end irebastan da kavşirebit, çat arabuli aks patients koronaruli angioplastika da fizikur da ütvarstan da kavşirebit kuisavs kitvas. Zogadat გულის შემიური დაავადება, როგორც ცნობილია, ეს არის ქრონიკული პროგრესირებადი დაავადება და მას მთელი ცხოვრების განმავლობაში ჭირდება აუცილებლად მართვა. Ეს იქნება მედიკამენტოზური ჩარევა თუ კორონარული ინტერვენცია, რომელიც პაციენტს აქვს უკვე ჩატარებული. Რა თქმა უნდა, კორონარული ინტერვენცია ეს არის გარკვეული კურნალობის გარკვეული მხარე, მაგრამ ეს პაციენტი მუდმივად უნდა იყოს აუცილებლად მედიკამენტოზური მკურნალობის ქვეშ და მისი ფიზიკური აქტივობა გარკვეულ დონემდე არის შესაძლებელი. Ანუ ის მომენტი თუ რა როგორი ტიპის ინფარქტი, რა ზომის დაზიანება გადაიტანა პაციენტმა, როგორი იყო მისი სიმძიმე, კორონარული სისხლძარღვების მდგომარეობა, იმის მიხედვით ექიმი მიცემს მას რეკომენდაციას, უშუალოდ მისი მკურნალი ექიმი, თუ რა დოზის ფიზიკური აქტივობის ატანა შეუძლია მის ორგანიზმს. რა თქმა უნდა, აქ ჩვეულებრივი ფიზიკური აქტივობა, რაც ჯანმრთელს შეუძლია, მაქსიმალურად შეზღუდულია, მაგრამ ის რომ ფაქტიური ყველანაირი ავადმყოფი ყველანაირი აქტივობის გარეშე იყოს, ესეც არ არის. ეს არის ზომიერების ფარგლებში, ესეც ინდივიდუალურად ირჩევა ყველა პაციენტთან მიმართებაში. დავუბრუნდეთ ჩვენ შეკითხვებს. Პაციენტი წერს, რომ მას დიაგნოსტირებული აქვს გულის უკმარისობა და ექიმმა გააფრთხილა სითხეების შეზღუდვა, როგორ მოიქცეს ზაფხულის განმავლობაში, როცა ძალიან ცხელა. Ამაზე მოკლედ ჩვენ ვისაუბრეთ. Როგორც თქვით, რომ სითხეში ყველაზე მთავარი რაც არის, ეს არის სითხეების დიდი რაოდენობით მიღება, მაგრამ რახან მას აქვს უკვე დიაგნოსტირებული გულის უკმარისობა, ეს ბალანსი აუცილებლად უნდა შეერჩეს მკურნალ ექიმთან ერთად. Ანუ მთავარი პრინციპი რაც არის, ეს არის მიღებული სითხის და გამოყოფილი სითხის რაოდენობის კონტროლი და იმის შესაბამისად სითხეებით დატვირთვა. Იმიტომ ზედმეტი სითხის მიღებამ იმის შიშით, რომ არის სითხე და ორგანიზმის ეს საჭიროება შეიძლება მისი გულის უკმარისობა უფრო გააღრმავოს და მისი გამწვავებაც კი გამოიწვიოს. Არის ესეთი კითხვა, პაციენტი მოგმართავს, რომ აქვს ქვედა კიდურების შეშუპება საღამოობით და სიცივის შეგრძნება, შეიძლება თუ არა მივიღოთ დეტრალექსი ექიმის გარეშე. Zogadat ჯერ უნდა დაისვას დიაგნოზი რეალურად რის გამო აქ პაციენტს ქვედა კიდურების შეშუპება. Შეიძლება ეს გამოიწვიოს როგორც ვენურმა უკმარისობამ, ისევე გულის უკმარისობის მოვლენებმა. Ამის დიფერენცირებისათვის აუცილებელია გარკვეული ლაბორატორიული თუ ინსტრუმენტური კვლევების ჩატარება, რომლის მიხედვითაც დიაგნოზიდან გამომდინარე დაინიშნება მკურნალობა. Თუ არის იქ ვენური უკმარისობა, შესაძლებელია დეტრალექსის მიღება, მაგრამ ეს ექიმის რეკომენდაციის გარეშე არ არის სასურველი. Ისევ და ისევ ეს დადგინდება იმ კვლევების საფუძველზე, რომელიც პაციენტს ჩაუტარდება. Მაგრამ მსგავსი ჩივილები შეიძლება ჰქონდეს გულის უკმარისობასაც, რასაც ნამდვილად დეტრალექსი ვერ უჩვენებს, იქ სხვა გარკვეული კომპლექსური მკურნალობა იქნება საჭირო. Ამიტომ ჯობია მიმართოთ ექიმს და მასთან შეთანხმებით გადაწყდება თქვენი მკურნალობის ტაქტიკა. Მოგმართავს პაციენტი, რომელიც გვეუბნება, რომ გადატანილი აქვს თრომბოზი და სპეციალური ჩულქების გამოყენება მას გარკვეულ დისკომფორტს ანიჭებს. Როგორ უნდა მოექცეს თუ არსებობს რაიმე სხვა საშუალება? Როგორც ასეთი, თუ პაციენტს დიაგნოსტირებული ჰქონდა ეს ვენური უკმარისობა და შესაბამისად თრომბოზი, მაინც რეკომენდირებული არის ვენური უკმარისობის დროს ელასტიური ჩულქების ხმარება. Სხვა მედიკამენტოზური პროფილაქტიკის საშუალებებიც არსებობს. Შეიძლება იქ სხვა ტაქტიკის ჩატარება, განხორციელების აუცილებლობა
აუცილებლობაც იყოს, რაც აუცილებლად ანგიოქირურგთან შეთანხმებით უნდა მოხდეს, უნდა იქნეს კომპლექსურად შესწავლილი მისი ვენური სისტემის მდგომარეობა, რა მდგომარეობაშია და იმის მიხედვით დაინიშნოს ეს მედიკამენტოზური თერაპია იქნება, ელასტიური ჩხუბების ხმარება თუ შეიძლება ქირურგიული ჩარევაც. ამიტომ ეს აუცილებლად უნდა გადაწყდეს ანგიოქირურგთან ერთად. Ველით თქვენ შეკითხვებს პირდაპირ ეთერში. Მაქსიმალურად ვეცდებით, რომ გაგცეთ პასუხები, გამოგგზავნეთ Facebook-ის გვერდზე და ჩვენ რამოდენიმე წამში დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Დაუბრუნდით ჩვენ პირდაპირ ეთერში. მორიგის შეკითხვა არის ჩვენი მაყურებლის. ხშირად მაწუხებს ჰაერის უკმარისობა ადვილად დაღლა. სიცხებთან ერთად ეს ჩივილები უფრო გაუძლიერდა პაციენტს. მირჩიეთ რა მივიღო. Საკმაოდ რთულია ესე პირდაპირ პაციენტს რამე კონკრეტული ურჩიო, რომელი პრეპარატი მიიღოს, ვინაიდან ჰაერის უკმარისობის ადვილად დაღლის მიზეზი უნდა გაირკვეს უპირველეს ყოვლისა. კი, რა თქმა უნდა, ეს ჩივილები შეიძლება სიცხესთან მიმართებაშიც იყოს, მაგრამ თუ ეს ჩივილები პაციენტს მანამდე აწუხებს და შეიძლება მას აქვს გულის უკმარისობა, აუცილებელია ამ დიაგნოზის ვერიფიცირება და სათანადო კვლევების ჩატარება, რომ ზუსტად დავსვა დიაგნოზი და იმის მიხედვით შესაბამისი რჩევა მივცეთ პაციენტს. მით უმეტეს ავადმყოფს თუ ჰქონდა მანამდე ეს ჩივილები და სიცხესთან ერთად კიდევ უფრო გაუმძაფრდა, არ არის გამორიცხული, რომ მართლაც გულის პრობლემები ჰქონდეს მას და დეჰიდრატაცია, რომელიც სიცხესთან ერთად ვითარდება ორგანიზმში, კიდევ უფრო აუარესებს მის მდგომარეობას. ამიტომ სასურველია, რომ მიმართოთ ექიმს და მასთან შეთანხმებით მისი კონსულტაციის საფუძველზე დაიწყოთ შესაბამისი მკურნალობა.
Patienti kusers ese çeki tuhaz şamde ne biz mire bas tanda kavşirebit tris romel şuale çi unda iknes mire buli da şeyle batuara şamde ne tanertat ne biz tamar regulire bulis mire ba. Gaç ni ara şamde ziyari saubari vinaydan çkupi şamde ne bisa patient ma unda mi gos tili tuz moze es marko jovan diuretik eb sekhebat magram tuz sva jgup sia saubari kaliumi shemna khoze da as shemgo mi sheileba dris gamobashits ganatsildes saubaria nonpresi nonpresi sheileba dris meore nakhvarshits iknes miqebuli da ra cheheba mis kombinatsias tsnevis maregulirebel sashvalebastan ertat umjobesia tu preparatebis miqeba dantsalkevdeba droshi anu თქვათ პირველ რიგში თუ შამდეს ღებულობს დროის ინტერვალით ცოტა თუ გადავანაცვლებთ ჰიპოტენზიური პრეპარატის მიღებას რომ არ მოხდეს მათი კომბინაცია და მკვეთრი ჰიპოტონიის გამოწვევა. პაციენტი გწერს შემდეგ შეკითხვას რომ ერთ-ერთ კლინიკაში მას დაუდგინდა გულის პროლაფსი და არითმია შეიძლება თუ რამ დაავადებით გამოიცვალოს ხშირი რამ დაავადებამ გამოიწვიოს ხშირი სისუსტე და თავბრუსხოები. რა თქმა უნდა შეიძლება გამოიწვიოს, ეს დამოკიდებული არის პროლაფსის ხარისხზე, თუ რა ხარისხის პროლაფსი აქვს მას დიაგნოსტირებული. არის შემთხვევები, რომ საერთოდ ქირურგიული ჩარევაც ხდება ხოლმე საჭირო, მაგრამ თუ მსუბუქი ხარისხის პროლაფსია, მას არანაირი ჩარევა ამ კუთხით არ ჭირდება და თუ ამ დროს გარკვეული არითმიის აღმოცენებასთან გვაქვს საქმე, რაც ასევე დიაგნოსტირებული უნდა იყოს და ექიმის მიერ ვერიფიცირებული რა ტიპის არითმია არის, რა თქმა უნდა ანტიარითმული პრეპარატებით დაინიშნება. Თავარი არის რა ხარისხის პროლაფსია, რომ იმის მიხედვით ექიმმა შეარჩიოს ტაქტიკა მედიკამენტოზურ თუ მკურნალ ქირურგულ ჩარევასთან მიმართებაში. Არის ესეთი შეკითხვა, პაციენტი დიდი ხანია დაკავებულია ფიზიკური აქტივობით, კონკრეტულად ცეკვით და ამ ბოლო დროს ფიზიკურ დატვირთვაზე ეწყება ყურების დაგუბება და გონების დაკარგვის შეგრძნება და მალე იღლება. ამ დროს წნევის ციფრები არის ნორმალური 100-ის 70-ზე. Იყო კარდიოლოგთან და განსაკუთრებული პრობლემა ვერ იქნა ნანახი. Გააჩნია პაციენტის ასაკს, უპირველეს ყოვლისა რა ასაკში არის ესეთი ჩივილები და თუ მაინც და მაინც პაციენტი აი ამ თავის მდგომარეობას უკავშირებს ფიზიკურ აქტივობას, სასურველია რომ ჩატარდეს სპეციალური ტესტები, რომლის მიხედვითაც უშუალოდ მოხდება ვერიფიცირება თუ ამ დროს რა ემართება მას. Შეიძლება ადგილი ქონდეს ფიზიკური აქტივობის დროს გარკვეული არითმიის აღმოცენებას, რაც ზუსტად მიზეზი ხდება იგივე ამ ყურის დაგუბების, იგივე ამ წონასწორობის მოშლის თავბრუსხვევის. Ამისათვის მრავალი მეთოდი არსებობს კვლევის. Ერთ-ერთი მათგანი არის 24 საათიანი ჰოლტერის მონიტორინგი, რომლის მიხედვითაც ჩვენ თავისუფლად დავადგენთ, რომ ფიზიკური აქტივობის დროს რა ხდება გულში, იწყება თუ არა რაიმე არითმია და მისი ეს ჩივილები დაკავშირებული არის თუ არა აი ამ კონკრეტულ გარკვეულ ცვლილებებთან, რაც გულის კუნთში მიმდინარეობს. Ამისათვის ეს კომპლექსური კვლევა არის აუცილებლად ჩასატარებელი, რომ ზუსტად დავაკავშიროთ მისი ეს ჩივილები გარკვეული პათოლოგიური მდგომარეობის აღმოცენებას და იმის მიხედვით მოხდება შემდგომ ჩარევა. Მით უმეტეს ეს პაციენტს საკმაოდ დისკომფორტს აძლევს და ხელს უშლის ფიზიკურ აქტივობაში. Სასურველი იქნება 24 საათიანი ჰოლტერის მონიტორინგის ჩატარება. Შემდეგი კითხვა არის ესეთი: გულის პრობლემების დროს შესაძლებელია თუ არა გარუჯვა? Zogadat tu çün jamtel adamiyan ebze visaubrept. Jamteli adamiyan ebi şem tuhaşit. Garucua metnaklebat gargo problema suknis holme organizm. Da saubari zedmet ya uke gulsi sahta sistemiz dava da biz kone patient ebze. Jamtel adamiyan ebşi saptre imisarom şeyleba gargo uli simsinuru patologiya neoplazia imale bodes uşaot parulat rumelit cercerubit araris gamoulenili organizmi.
Ratkma unda, zustat ეს არის მიზეზი იმისა, რომ გარუჯვა ზოგადად არ არის რეკომენდირებული და გულით დაავადებული პაციენტებისთვის ეს მითუმეტეს კიდევ უფრო მაღალ საფრთხეს წარმოადგენს. Kulağa çöleyip tıkın şekit kubs. Manem de ki de muklet kanı xilot karık oluyor aspekte bi gülsiz tahta sistemiz dava de bevis kuna obisa karık ol tavise bure bebi araz tak avşire buluya karım o temperatur ismate bastan şu an rokurs muklet dağ nişnet karık oli dozis karık oli koregire bağında muhtes gibi hipotenziuri preparat ebisa romosat pacienti manem de bulup da aseve diurezuli saçuale bebisa karık oli tavise bure bebi ხასიათებს ზოგადად ანტიდეპრესანტების, ანტიჰისტამინური პრეპარატების გამოყენებას, რომელიც ზოგადად ხელს უწყობს ორგანიზმში უფლის გამოყოფას, რაც შესაბამისად საფრთხეს ქმნის ზაფხულის პერიოდში ორგანიზმის გადახურების და სითბური დაზიანების ორგანიზმისა. ამიტომ ყველა ის პრეპარატი, რომელსაც პაციენტი მუდმივად ქრონიკულად ღებულობს, სასურველია ყოველთვის გადაიხედოს მის მკურნალ ექიმთან ერთად. გარკვეული კორექცია მოხდეს დოზებისა, რომ organizma ესეთი დამაზიანებელი ზემოქმედება მაღალი ტემპერატურისა არ მიიღოს. Დაგიბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში, მორიგი შეკითხვა ჩვენი მაყურებლის. გულის მხარესწვის შეგრძნება მაგ ფიზიკურ დატვირთვაზე და რას ნიშნავს ეს? Zogadat diskomforti gulis harreşi da cüis şekrsne başeleba miutitevdes gulis iset mişonan dava de baze rasat kuya gulis işe miuri dava de ba da mitumetes estak avşire buli fizikur datur tvastan saçir öpsak maudiset sust zanliyan fıtkıl diagnostire bas. Auzilebeli açat ardes kargo uli laborator uli instrument uli kulave bi esikne ba elektrokardiografi uli kulave ekoskopi uli gamu kulave bi dislipidemiyiz kansazruat da ase şemdgom rom zust ad moktes veripitire ba გვაქვს თუ არა გულის იშემიური დაავადება. Იმის შესაბამისად თუ რა მოვა ამ კვლევებიდან გამომდინარე, რა შედეგებს მივიღებთ, შეიძლება დაიგეგმოს როგორც ფიზიკური დატვირთვის ტესტი, ისევე კორონარული ანგიოგრაფიის ჩატარების აუცილებლობა, რომ დროული და სწორი ჩარევა მოხდეს და ამით პაციენტს გარკვეული ზიანი არ მიეყენოს, რაც შეიძლება მალე უნდა მოახდინოს ავადმყოფმა ამ კვლევების განხორციელება, ვინაიდან იშემიური დაავადება ეს ისეთი მდგომარეობა, რა დროს, რა გართულება იქნება მოსალოდნელი, ამის პრევენციას ვერავინ ვერ მოახდენს, თუ არა დროული ჩარევა. ამიტომ ჯობია, რომ მიმართოთ ექიმს დროულად. პაციენტს დაუდგინდა გულის წვავე უკმარისობა და გვინდა მომართოთ თქვენ კლინიკას, თუ აფინანსებს საყოველთაო დაზღვევა.
გულისიმ წავე უკმარისობა ეს არის ზოგადად გადაუდებელი მდგომარეობა რომ როდესაც პაციენტი რაც შეიძლება სასწრაფო გადაუდებელ ჩარევას გულისხმობს და ეს რა თქმა უნდა ჩვენ კლინიკაში არის შესაძლებელი და იქიდან გამომდინარე თუ როგორი რა ასაკის არის პაციენტი როგორი ტიპის დაზღვევასთან გვაქვს საქმე იმის მიხედვით გარკვეული დაფინანსება არის ამას უშუალოდ ჩვენი მენეჯერები დაგვაკვალიანებენ და ჩვენი სამსახური ამას უფრო დეტალურად გაგაცნობთ თორე ჩაულებრივ რა თქმა უნდა ჩვენთან პაციენტები შემოდიან გულისწავე უკმარისობით და ჩაულებრივ მიმდინარეობს მკურნალობა შემდგომი შეკითხვა პაციენტი აღნიშნავს ტკივილს ქვედა კიდურების მიდამოში რომელიც განსაკუთრებით უფრო სიარულის დროს ძლიერდება დადგენილი აქვს ვენების უკმარისობა მიმკურნალე წამლებით მაგრამ არაფერი შედეგი არ მქონია მირჩიეთ რამე თუ პაციენტთან დიაგნოსტირებული არის ვენური უკმარისობა და შესაბამისად მედიკამენტოზურმა მკურნალობამ შედეგი არ გამოიღო რა თქმა უნდა ისევ ანგიოქირურგთან ანგიოლოგთან შეთანხმებით შეიძლება საკითხი დადგეს მისი ქირურგიული მკურნალობის ეს აუცილებლად უნდა გადაწყვიტოს სპეციალისტმა მისი დოპლეროგრაფიული მონაცემებზე დაყრდნობით და მასთან შეთანხმებით მოხდეს ამ მკურნალობის ტაქტიკის ამ მეთოდის არჩევა შეკითხვები ამ ეტაპზე ჯერჯერობით აღარ აქვს. მე მგონი ამით ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა ამოიწურა. თუ კი რამე კითხვა გაგიჩნდებათ ჩვენ ისე მზად ვართ რომ მაქსიმალურად ამომწურავი პასუხი გაგცეთ. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და მშვიდობიან ზაფხულს გისურვებთ. გმადლობთ.